არემარე როგორც იდეა, როცა დაიბადა და როცა დავიწყე ამ ყველაფრის კეთება, ცოტა ეჭვის თვალით მეყურებდა ყველა და მე ვიყავი ის რაღაცა ერთი გიჟი, ასე ვთქვათ, რომელიც აი რაღაცებზე ოცნებობს. მაგრამ აი ჯიუტად ვაგრძელებდი და მჯეროდა, რომ აი ოდესმე მივიდოდი სადღაცამდე, იქ სადაც მინდოდა რომ მივსულიყავი და ესე ჯიუტად მარტო ვაწობდი ამ ყველაფერს. ახლა უკვე მოცემულობა არის, რომ ანუ აღმოჩნდა, რომ არ ვარ მარტო. ადამიანები არიან, რომლებიც ანუ არა მარტო სიტყვებით, არა მარტო მორალურად მამხნევენ, არამედ რეალურად მიჭარენ მხარს და საქმითაც გამოხატავენ ამ ყველაფერს და ეს არის ყველაზე დიდი мотиваცია ჩემთვის. ეს მოიტანა ორბელიანი მეტის ამ პროექტმა ზუსტად ჩემთვის, რომ აი არ ვარ მარტო, ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ამას მოყვება და ზურგს მიმაგრებს და ყოველთვის როცა აწი შეიძლება ვერ ვიყო კარგ ხასიათზე და აი ცოტა იმედგაცრუებული ვიყო, ცოტა გამიჭirdეს, რომ აი რაღაც არ გამოდის, სუ ეგრევე გამახსენდება, რომ აი ამდენი ადამიანია, რომელსაც ჯერა ჩემი. და აი ამ სიგიჟე იდეის, რომელიც აი ხორცის ხამს.